გამარჯობა, ქალბატონი ნინო ვახანია, ლიტერატურათმცოდნე გახლავთ ჩვენთან ერთად. დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. და ისეთ თემაზე უნდა ვისაუბროთ და გთხოვოთ საუბარი, როგორიც არის აი ეს ოკუპაცია რუსეთის იმპერიის მიერ საქართველოსი 1801 წლიდან, თუმცა მანამდე პერიოდით საინტერესოა და უნდა გთხოვოთ განსაკუთრებულად ხაზგასმით ვისაუბროთ მაშინდელ ქალთა როლზე. რა როლი ითამაშეს თავისუფლებისთვის ბრძოლაში ქართველმა ქალბატონებმა? ძალიან დიდი როლი ითამაშეს სხვათა შორის, აი ესე გამოკვეთილად ერთიანად თუ გავადევნებთ თვალს, ძალიან კარგად ჩანს და გამოკვეთილია მათი როლი ამ ბრძოლაში. რა თქმა უნდა, სახელმწიფოს მეთაურია უპირველესი და ასეც ვიცით მე-18 საუკუნიდან, მე მართალი ბრძანეთ მარტო პირველი წლიდან არ არის ეს ანექსია, ეს პირველი წელი უკვე ბოლო იყო დასაწყისი არა და მთელი მე-18 საუკუნე მანამდეც მზადება ამისთვის და მთელი მე-18 საუკუნის განმავლობაში რუსეთი ცდილობს საქართველოს ანექსიას, ოკუპაციას, ერეკლე მეფის დამარცხებას, ერეკლე თავისი პიროვნული თვისებებითაც და კიდევ ძალიან კავშირებითაც და ძალიან ბევრი რამით ახერხებდა იმას დიდი ხნის განმავლობაში, რომ მთელი თავისი მეფობა ბრძოლაში გაატარა. ფაქტობრივად ბრძოლაში გაატარა და კრწანისის ომშიც ერეკლეს დამარცხება რუსებმა გამოიწვიეს, ეს იყო საგანგებოდ გაჩაღებული ომი, არ იყო არც სპარსეთის მიზანი ეს ომი. იმ შემთხვევაში, იმ კონკრეტულ შემთხვევაში იმას კი არ ვამბობ, სპარსეთი არ იყო მტერი, როგორ არ იყო საქართველოს მტერი, მაგრამ იმ კონკრეტულ შემთხვევაში არ იყო ეს აღა მაჰმად-ხანის მიზანი და რუსეთმა მაშინ მოახერხა, რომ ორივე მხარე მოეტყუებინა, საქართველოს მოეტყუებინა, სპარსეთიც მოეტყუებინა და ერთი სიტყვით საქართველოს ამ ომში დამარცხებით შეესრულებინა ის თავისი მიზანი, რომ რადგანაც ამას ვეღარ უძლებს ქვეყანა, აი ამის გამო თვითონ უნდა უმფარველოს და ეხლა რუსეთის შეჭრა ჩვეულებრივ ყველამ ვიცით, რომ ამ მიზეზით ხდება ხოლმე ნებისმიერ ქვეყანაში, რომ ვიღაცას უნდა უმფარველოს, ქვეყანა უნდა გადაარჩინოს და რაღაცა თითქოს კულტურული ღირებულებები უნდა შეიტანოს. აი ამ ბრძოლაში, თავისუფლებისთვის ბრძოლაში, ერეკლე მეფეს გვერდით უდგას მთელი თავისი ოჯახი და ბატონიშვილებთან ერთად ქალბატონები, ქალი ბატონიშვილები. მეუღლე უპირველესად დარეჯან დედოფალი უნდა ვახსენოთ, ეს დარეჯან დედოფალი სამი მეუღლე ყავდათ მოგეხსენებათ სხვადასხვა დროს და დარეჯან დედოფალი ეს ბოლო მეუღლე, ვისთან ერთადაც მან ცხოვრების ძალიან დიდი ნაწილი გაატარა და ვისთან ერთადაც ყავს შვილების უმრავლესობა ერეკლეს. აი ეს ქალი არის ჭკვიანი ქალი, ძლიერი ქალი და პოლიტიკოსი ქალი. ერეკლეს უერთგულესი მეუღლე და ამავე დროს უერთგულესი სახელმწიფოსი და სახელმწიფოებრივი აზროვნებისა. იცის ყველაფერი, რა თქმა უნდა, არ ერევა პოლიტიკაში, იმიტომ რომ მეფეს ვერც გაუბედებდა და არც ჭირდებოდა ერეკლე მეფეს ასეთი ჩარევა, მაგრამ ერეკლეს გარდაცვალების შემდეგ დარეჯანი იღებს თავის თავზე აი ამ კონსოლიდაციის საკითხს. საქმე ის არის, რომ იქ ეხლა ზოგადად ხომ ყველამ ვიცით ეგ ამბავი, რომ დაიყო შეხედულებები, ვინ გამეფებულიყო ცოტა ადრე ერეკლეს შეცვალა მეფობის წესი ძმიდან ძმაზე რომ უნდა გადასულიყო. ეს სიკვდილამდე ისევ დაუბრუნა ძველს, მაგრამ საზოგადოებაში უკვე ეს აზრიც გავრცელებული იყო. ამიტომ გიორგი მე-12-ეს უფროს ვაჟს ყავდა თავისი ჯგუფი, რომელსაც მისი გამეფობა უნდოდა, იულონს ბატონიშვილს ყავდა თავისი ჯგუფი, ფარნაოს ყავდა თავისი, რამდენიმე ჯგუფი არსებობდა და რუსეთი ამით სარგებლობდა და უკვე დააპირეს, რომ შემოსულიყვნენ სწორედ ამ საბაბით, რომ წესი დაეცვათ, ვიგი დაეცვათ, გიორგი მე-12 თითქოს დაეცვათ, საქართველოს ძალიან დიდი სიყვარულით და თვითონ გაეუქმებინათ მეფობა და ერთ სიტყვით თვითონ შეერთებინათ და ეს იცოდა დარეჯანმა, ეს იგრძნო წინასწარაც იცოდა, ერეკლესგანაც იცოდა, ერეკლე კრწანისის ომის წაგების მერე მიხვდა ერეკლე, ჯერ ომი იყო და მერე მიხვდა, რომ ეს რუსების მოწყობილი საქმე იყო. ალექსანდრე ორბელიანს ერეკლეს შვილიშვილს დოკუმენტური პროზა, რაც ჩვენთვის აქვს დატოვებული, იმ პროზაში უწერია ძალიან აშკარად, ძალიან ცალსახად, რომ რუსეთი მაშინ რუსეთის ჯარი იდგა მთაზე, უყურებდა ამ ომს და თუ კი მოხდებოდა, რომ ერეკლეს წარმატებით და გამარჯვებით დამთავრდებოდა ომი, ის მაშინ აპირებდა ჩარევას და ჩაერეოდა კიდეც იმ ელჩის გაშვებას, ყველაფერი რუსეთის მიერ იყო მოწყობილი და ასე რომ ეს ფაქტობრივად რუსეთმა გაიმარჯვა საქართველოზე. ერეკლემ ეს გაიგო, დაადგინა, მიხვდა და როგორც ჩანს ოჯახშიც ეს ყველაფერი ნალაპარაკები ჰქონდა, მალევე გარდაიცვალა რამდენიმე წელიწადში და აი დარეჯანი ჩაუდგა სათავეში იმას, რომ უნდა გამეფებულიყო გიორგი მე-12. გიორგი მე-12 როგორც გადმოგცემენ და როგორც ისტორიიდან ვიცით, სამეფო კაცი არ იყო. ისე კარგი კაცი ყოფილა, ცუდი კაცი კი არ იყო, მაგრამ სამეფო კაცი და მით უმეტეს ასეთ ვითარებაში ჩავარდნილი ქვეყნისთვის მეფე სულ სხვა რამეს ნიშნავს. ასეთი კაცი არ იყო და ეს დარეჯანმაც იცოდა, რა თქმა უნდა, მაგრამ მაშინ უთქვამს თავისი შვილებისთვის. გიორგი მეთორმეტე გერია მისთვის და დანარჩენები შვილები არიან. სწორედ ამაზე იყო აპელირება, რომ აიო შენ შვილი რომელიმე ჯობიაო ვიდრე გერიო. აი მაშინ უპასუხია დარეჯანს, რომ რა დროს გერზე და შვილზე საუბარია, როდესაც სახელმწიფო გვემგრევა თავზე. როგორც კი ჩვენ გიორგის არ გავამეფებთ და რომელიმე სხვა გაუწევს წინააღმდეგობას, რუსეთს ეს აქვს გადაწყვეტი და სულ გაუქმებს სახელმწიფოსო და დარეჯანმა თავისი შვილები დააფიცა იმაზე, რომ გიორგის ერთგულები იქნებოდნენ. განა ეს ფიცი ყველამ შეასრულა, კი არ იყვნენ ბოლომდე გიორგის ერთგულები, მაგრამ იმ წუთში რუსეთს არ მიეცა საბაბი აი ამისთვის, რომ შემოსულიყო პირდაპირ საქართველოში შემოჭრილიყო და მანამდე გვერდით ედგა არა მარტო დარეჯანი, არამედ გვერდით ედგნენ, როგორც გითხარით, ქალიშვილებიც ვაჟებთან ერთად იქ ლევანზე რომ არაფერი ვთქვათ, იულონზე, ფარნაოზე, ალექსანდრეზე. ქალიშვილებიც და რძლებიც. აი გიორგი მეთორმეტის პირველი მეუღლე, ქეთევან ანდრონიკაშვილი. ქეთევან ანდრონიკაშვილის ძმა რევაზ ანდრონიკაშვილი. ეს არის ის ცნობილი მოღალატე, რომელმაც კრწანისის ომშიც უღალატა ერეკლე მეფეს, უფრო ადრე 1770 წელს ასპინძის ომშიც უღალატა. რუსების მოსყიდული კაცი იყო და რომლის ჭკუაზეც დადიოდა გიორგი მეთორმეტე. სიძეს მომავალ მეფეს თავის ჭკუაზე ატარებდა. ძმის ღალატის შესახებ დაიგო ქეთევანმა და გიორგი მეთორმეტის მეუღლემ, უთხრა ეს ყველაფერი მეფეს და დედოფალს, ერეკლეს და დარეჯანს და ჩამოაშორა ძმა იმ თანამდებობას, რომლითაც მას შეეძლო ესარგებლა და ვთქვათ, ხალხი თავის ჭკუაზე გადმოეყვანა, მოურავი იყო და მოურავობიდან გადააყენებინა, არც ისე რომ მოეკლა ან რაიმე ასეთი გაეკეთებინა. და ეს ყველაფერი ფარდის მიღმა. ფარდის მიღმა, ისე რომ რევას ბოლომდე, სიცოცხლის ბოლომდე არ გაუგია, ვინ დამართა ასეთი საქმე, სულ კითხულობდა თურმე, ვინ უთხრა ერეკლეს ეს ამბავი და რატომ ჩაუმაშორეს ამ ამასო მოურავობასო და ეს დამ ქეთევანმა გააკეთა და იმდენად ერთგული ქალი ყოფილა ეს ქეთევანი. ერეკლესი, ესე იგი ქვეყნის, ესე იგი საქართველოს, ესე იგი სახელმწიფოს იმდენად ერთგული ქალი ყოფილა, რომ აი ეს ალექსანდრე ორბელიანი რო ვახსენე, იმ ალექსანდრე ორბელიანს ეჭვი ეპარება. 82 წელს გარდაიცვალა ქეთევანი, ძეობას გადაყვა მშობიარობის დროს. ასე არის ცნობილი ისტორიაში, მაგრამ ალექსანდრე ორბელიანი კითხულობს, აი როგორც შეკითხვას ასე სვამს, ხომ არ მოწამლეს ეჭვი მეპარება? იმიტომ რომ ზუსტად იმავე პერიოდში ლევანი მოკლეს, ეგ ნამდვილად აშკარად პოლიტიკური მკვლელობა. ლევანი მოკლეს, ლევანის გვერდით იყო ანტონ კათალიკოსი რამდენიმე წელიწადში ისიც აღესრულა. იმასედაც რაღაცა ეჭვი უჩნდება, ისიც ხომ არ მოიშორეს თავიდან. ერეკლესთან ირგვლივ ვინც იყო და ერთგული ვინც იყო, აი იმას თითქოს რაღაცა ძალა და ეს რაღაცა ძალა რუსეთთან არის დაკავშირებული, აი ეს რუსული ძალა, რუსეთი ერევა აშკარად ამ ჩვენს საქმეებში. შესაძლებელია, რა თქმა უნდა, შეიძლება არც, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ლოგიკა თითქოს აქეთკენაც მიდის, რომ შეიძლება თუ მთაზე იდგნენ და უყურებდნენ კრწანის, ადევნებდნენ თვალყურს, რა თქმა უნდა, მაშინაც რაღაცა ექნებოდა თავიანთი ჯგუფების. ის როგორც ალექსანდრე ორბელიანზე შპიონების ისეთი ქსელი აქვს რუსეთს საქართველოში. საერთოდ ვერ დააღწევ ამას თავსო და მერე ევროპას წერს ხოლმე, რომ ევროპიაო მოგხედეო, გადაგვარჩინეო, ერთი ნახე ჩვენი მდგომარეობა. კაი, ჩვენ თუ არ გეცოდებით, შენ თავი შეიცოდე, თორე ეს რუსეთი ვეშაპის პირს რომ დააღებს, მარტო ჩვენზე კი არ გაჩერდება. მერე ნახე რომ ევროპასაც მოდგება და მთელ მსოფლიოს მოდგებაო. აი ესეთ წინასწარმეტყველებები აქვს ალექსანდრე ორბელიანს ამ თავის ნაწერებში. ეხლა ქალებს რაც შეეხება, ეს ერთი რძალი ვახსენეთ, ქეთევან ანდრონიკაშვილის როლი თითქოს ისტორიაში უფრო მიჩქმალულია, ნაკლებად ვიცით ეს ქალი და მისი როლი და არა და ძალიან დიდი როლი აქვს შესრულებული როგორც ერთგულ ქალს ამ საქართველოს დამოუკიდებლობისთვის ბრძოლაში და მეორე მეუღლე გიორგი მეთორმეტის, ეს უკვე ციციშვილი, მარიამ ციციშვილი. აი მისი გმირობა კი უფრო ცნობილია და საყოველთაოდ ცნობილია, გენერალი ლაზარევი რომ მოკლა შეიწირა, ხა მან მოკლა თუ იქ უშუალოდ რომელიმე მის გვერდით მდგომმა შვილმა თუ დაცვის წევრმა, ამას არ აქვს არსებითი მნიშვნელობა, მან შეიწირა ეს რომ არ მიდიოდა გადასახლებაში, უარი თქვა წასვლაზე, ავადვარო იმ დღეს მიადგა ლაზარევი და ეხლა ლაზარევი როგორც ჯერ როგორც მოხელე და მერე კიდე როგორც რუსი ძალიან უზრდელურად და აი ამ დაპყრობილ ქვეყანაში შეეჭრა ოთახში და ხელი მოკიდა წამოსაყენებლად და ეს უკვე ვეღარ მოითმინა დედოფალმა ძალიან დიდი შეურაცხყოფა, ქვეყნის შეურაცხყოფა იყო რა თქმა უნდა და კიდეც შეეწირა ლაზარევი ამ ამბავს. ეს ამბავი ჩვენს ისტორიაში შედარებით უფრო ცნობილია რა თქმა უნდა ქეთევანთან და ესეც რძალი. ესეც გიორგი მე-12-ის. აი რაღაცნაირად რუსეთი რო ვუყურებ, თითქოს ამ ქალების მეშვეობით ცდილობს, რომ თავის ჭკუაზე ატაროს ქვეყანა, იქ გიორგი მე-12 ატაროს თავის ჭკუაზე, სამეფო, რაღაცნაირად დაიპყროს, მაგრამ ქალებმა არ გაუმართლეს. ეს ქალები ორივენი უფრო ეს ხაზი ქონდათ ქალებისკენ აღებული, ხო? ქონდათ, იმიტომ რომ მოღალატის და პირველი ცოლი და მეორე მარიამ ციციშვილის მამა იყო ცნობილი მოღალატე, ერეკლეს ყურები ჰქონდა დასხეტილი მისთვის ადრე ღალატის გამო. ის მოღალატის შვილი ისე გააკეთეს, რომ შეერთეს გიორგი მე-12-ს, რადგან მოღალატის შვილი იყო, თითქოს იმაზე ჰქონდათ ორიენტაცია, რომ მარიამი მოახერხებდა რაღაც სხვა რელსებზე გადაყვანას, მაგრამ ამაში აშკარად არ გაუმართლათ, ქალებმა გამოიჩინეს ძალიან დიდი ერთგულება და ძალიან დიდი, რა ვიცი, თავდადება, აი რუსთაველ რო გონობა ლეკვა გომისა სწორეო წარა, მაგრამ რო ვახსენებთ ხო ლომის ლეკვები აღმოჩნდნენ, არაჩვეულებრივი ქალები ვთქვათ, არამედ ნამდვილად ისეთები, რომ აი შეგვიძლია ვუწოდოთ, რომ ლომები არიან მართლაც ეს ქალები. მერე და იმ 801 წელს ვიცით ახლა რაც მოხდა და მაინც თავისი გააკეთა ეგ გიორგი მე-12 მოუკვდა, მოკლეს თუ არა ისეც კაცმა არ იცის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამბავი ასეთია, რომ გარდაიცვალა და აღარ არის გიორგი მე-12 და აქ კი უკვე ისარგებლა რუსეთმა იმ არეულობით, რაც იყო ნამდვილად. საქართველოს სამეფო კარზე სხვა შორის კიტა აბაშიძე ამბობს, რომ ძალიან ფრთხილად უნდა მოვეკიდოთ სალახანა კნორინგისაგან გავრცელებულ იმ ლეგენდას, რომ თითქოს სამეფო კარზე არეულობა იყო რაღაც უპირატესობის გამო, ეს უპირატესობა. უპირატესობა კი არ უნდათ, იქ იყო სხვადასხვა პოლიტიკური შეხედულება. ამ პოლიტიკური შეხედულებების გამო მართლაც იყო დაპირისპირება სხვადასხვა ჯგუფებს შორის და ამით უკვე რუსეთმა ისარგებლა, როგორც ადრე სპარსელებს მიყავდათ ჩვენი უფლისწულები და ასპარსელებდნენ, ასე ვთქვათ, ასევე ადრევე ყავდათ წაყვანილი გიორგი მე-12-ის უფროსი ძე დავითი, ის უკვე გარუსებული იყო და როდესაც გიორგი მე-12-ის გარდაცვალების მერე დავითი უნდა ასულიყო ტახტზე, რუსებმა უთხრეს, რომ უჩვენოდ არა, ჩვენ მოგცემთ ნებართვას, ის უკვე გარუსებულია იმ რუსეთის ხელისუფლებას ელოდება, ამიტომ იმანაც არ გამოაცხადა თავი მეფედ, ელოდა, თვეები გავიდა და თვეების მერე უკვე აშკარად გამოთქვეს რუსებმა ეს თავიანთი მანიფესტი გამოსცეს პირდაპირ, რომ არა უქმდება საქართველო როგორც სახელმწიფო და ეს ტახტი ამას ყველაფრის პატრონი იქნება იმპერატორი. ერთ სიტყვით დაგვატყდა თავს. ეს უბედურება პირდაპირ დაგვატყდა თავს და უკვე ეს პირველი წლის უკვე ბოლოსკენ შემოდგომაზე ხდება, სადღაც სექტემბერში მერე მანიფესტი გამოცხადდა, სანამ ჯარები შემოვიდნენ და უკვე 2 წლიდან ჯარები შემოიყვანა რუსეთმა საქართველოს. მთელი ეს ხანა, მთელი ეს 2 წელი აჯანყებებია საქართველოში. აი ასე ცალ-ცალკე სახელსაც კი ვერ დაარქმევ იმდენი აჯანყება, იმიტომ რომ მთელი დარიალის ხეობა, ანუ ის გზა, საიდანაც რუსეთის ჯარი შემოვიდა, აი მთელი ის გზა სისხლით არის მორწმული. შემოსვლისთანავე იქ წინააღმდეგობა შეხვდა ადგილობრივი მოსახლეობისა, იმიტომ რომ სხვადასხვა მიზეზით, მაგრამ ერთ-ერთი მიზეზი ის არის, რომ ჯარი შემოდიოდა ველურ ქვეყანაში, მათ ასე ჰქონდათ ეს ინსტრუქცია მიღებული, რომ ველურ ქვეყანაში, სადაც დალაპარაკება ადამიანებთან არ შეიძლებოდა. მერე პირველად რომ მთაში შემოვიდნენ, ხევში შემოვიდნენ, იქ ხო ძირითადად მეცხვარეები იყვნენ და ეს ჩაცმულობაც, მეცხვარის ჩაცმულობაც რომ ნახეს, ეს კომბალი და ეს ამხელა ძაღლი, განუმტკიცდათ რწმენა, რომ ველურებთან აქვთ ურთიერთობა და ამიტომ ახლა ველურებთან როგორი ურთიერთობა ექნებოდათ და თან იცოდნენ, რომ ეს ტერიტორია მათია, რუსებისა. ყველაფერი მათია. არ გამოატანეს არც საჭმელი, არ ჰქონდათ ღამის გასათევი და აბა ეხლა ჯარი გასიზამდა, შედიოდნენ ოჯახებში და ვაჟა-ფშაველას რო აქვს აღწერილი ბახტრიოში თათრები რო შემოდიან, ის რუსები არიან, რა თქმა უნდა, რომ შემოდიან, შედიან და რასაც უნდა იმას აკეთებენ. საჭმელსასმელზე ლაპარაკი ზედმეტია, ყოველნაირი შეურაცხყოფაც რა თქმა უნდა და თან მენტალობა გვაქვს აბსოლუტურად განსხვავებული, ვერც იგებენ რა უნდათ ამ ქართველებს რატო ებრძვიან, იმიტომ რომ თუ ქართველი ქალი მოეწონება რუს ოფიცერს, მას გონია რომ რაღაც დიდ სამადლო საქმეს აკეთებს და ქართველი კაცები კლავენ ამის გამო და აი ამით იწყებოდა ჩვეულებრივ ეს წინააღმდეგობა. სპონტანურად იწყება, რა თქმა უნდა და წინასწარ ჩაფიქრებული არ იყო და ეს სპონტანურად დაწყებული აჯანყებები საბოლოოდ რუსის გამარჯვებით მთავრდებოდა, იმას მთელი ჯარი ეხმარებოდა, ცხადია და მერე ამ ქართველთა მოკვეთილ თავებს მარგილებზე აგებდნენ, მთელ იმ დარიალის ხეობაში სულ ასე მარგილებზე წამოგებული ქართველთა თავები, რა თქმა უნდა, სხვების დასაშინებლად. ისე 2008-ის ბოდიში გაწყვეტინებთ, რომ შემოვიდნენ, მაშინაც ამბობდნენ პირდაპირ, რომ ეს რუსეთის ტერიტორია იყო. ხო, იმას იცავენ თავიანთ ტერიტორიას. დღესაც რო კითხვა, ალბათ მთელი საქართველო რუსეთის ტერიტორიაა. რატომ მერე რა არგუმენტი არ აქვს, რა საჭიროა არგუმენტი, ხო? არგუმენტის გარეშე მათია ეს ტერიტორია, ხო? ამ პრინციპით შემოვიდნენ, რომ თითქოს მათი იყო ყველაფერი. ხო და ეს 2 წელი ხო მთლიანად აჯანყებებია, მაგრამ ამ სისხლის ღვრით და ამ აჯანყებებით მაინც მიაღწიეს იმას და ჩამოვიდნენ და აი აქ თავიანთი ჯარი ყავთ და უკვე აჯანყებები კი არ შეწყვეტილა, აი რაღაცნაირად თითქოს ეს ცხენს რო უნაგირს ადგამენ და ეს ცხენი რო წინააღმდეგობას ეს საქართველოს უნაგირი დაადგეს, მაგრამ წინ ვერ გაჩერდა, უცებ ვერ გაჩერდა და წინააღმდეგობას უწევს და ეს წინააღმდეგობა სპონტანურად სხვადასხვა ადგილას იწყება ხოლმე, სხვადასხვა დროს იწყება და აი 1803 წელია და დედოფალი დარეჯანი გადაასახლეს, მოვიდა ბრძანება, რომ ეხლა უკვე თავისუფლად შეიძლება ამისი გაგახსნილია ეს დოკუმენტები, რომ აქედან მოხელეები როგორ უგზავნიან იმპერატორს წერილებს იმის შესახებ, რომ თუ დედოფლებიც არ გადავასახლ, ბატონიშვილები ხო მაშინვე გადაასახლეს, მოიშორეს, იმიტომ რომ იმათი ეშინიათ აქ და პირველად ქალებს ხელი არ მოკიდეს, მაგრამ მერე მიხვდნენ, რომ დარეჯანი უდგას ამას ყველაფერს სათავეში და მერე თქვეს, რომ თან მარიამმა ეგერ ესეთი საქმე გააკეთა და დედოფლებიც თუ არ გადავასახლეთო, აქ სიმშვიდე არასოდეს არ იქნებაო და აი დარეჯანი უნდა გადაასახლონ. დარეჯანიც მარიამის არ იყო ცდილობს, რომ დრო გაწელოს, რომ რაღაცნაირად იქნება არ წავიდეს, ხან ავადა, ხან არ შეუძლია, ხან მომზადება უნდა დიდი გზა, სხვადასხვა, მაგრამ იქ საქმეში ჩარიეს მისივე სიძე, უმცროსი ასულის თეკლას ქმარი ვახტანგ ორბელიანი, რომელიც რუსული ორიენტაციისა იყო და იმ ვახტანგ ორბელიანმა მოახერხა ისე, რომ გადაასახლებინა დარეჯანი დარიალის ხეობამდე ვახტანგმა მოახერხა ესეც, რომ ნება მისცა თავის ცოლს ამ დარეჯანის შვილს და თეკლა და ვახტანგი აცილებენ დარეჯანს. და დარიალის ხეობაში რომ შევიდნენ და იქ რამე გაათიეს, მეორე დღეს უკვე გადაკვეთენ ამ საზღვარი არც არსებობს, მაგრამ დარიალის ხეობას გავლენ და გავლენ უკვე რუსეთში. იმ ღამეს თეკლასთან მოსულან მთის კაცები, იქაური ადგილობრივი მოსახლეობა და იმათ უთქვამთ, რომ ჩვენ აჯანყებისთვის მზად ვართ იმისთვის, რომ დარეჯანი გავიტაცოთ მთაში, დავმალოთ და თეკლაც აღფრთოვანდა ამ ამბით, დედას უთხრა, რომ მე ხო იცი მამა როგორ მზრდიდა, ვიცი ცხენი, იარაღი, ყველაფერი და ჩავუდგები აჯანყებას სათავეში, რაც მთავარი ადგილობრივი მოსახლეობაა მზად, მარტო თეკლა ამას რას უზომდა და გავაკეთოთ ეს საქმე და გადაგარჩენთ რუსეთში წასვლას და დარეჯანმაც მაშინ ძალიან სახელმწიფოებრივად იაზროვნა და უთქვამს, რომ მე კი გადამარჩენთ, კი დარწმუნებული ვარ, რომ მე გადაგვრჩებით მთაში დამმალავთ, მაგრამ დაიგურება ძალიან ბევრი სისხლი, უდანაშაულო ადამიანს ბევრი სისხლი, რაც მთავარია, საქართველოს ვერ გადავარჩენთ. და თუ საქართველოს ვერ გადავარჩენთ, მარტო ჩემს გადარჩენას აზრიც არა აქვსო და არ დათანხმდა მაშინ აჯანყებას და წავიდა ის რუსეთში გარდაიცვალა პეტერბურგში, მალევე რამდენიმე წელიწადში პეტერბურგში გარდაიცვალა დარეჯანი. ეს ისეთი მომზადებული აჯანყება ფაქტობრივად, რომელიც არ შედგა და ესეც დარეჯანის გამო. 1804 წელია და 1804 წელს მთიულეთში იფეთქა აჯანყება. იფეთქა იქაც სპონტანურად დაიწყო ეს ყველაფერი, მაგრამ დიდი მასშტაბი მიიღო, დიდი ხასიათი მიიღო. მერე იმ აჯანყებას სათავეში ჩაუდგნენ ბატონიშვილები, ფარნაოზი, იულონი, სპარსეთში გაქცეული ალექსანდრე ბატონიშვილი, ის ვინც ვერ გადაასახლეს რუსებმა და აი ესენი ჩაუდგნენ. ახლა საქმე რა არის და სპარსეთში გაქცეულ ალექსანდრე ბატონიშვილთან კავშირი ჰქონდა მის დას, უფროს დას, ერეკლეს ასულს, ქეთევანს. ყველას ალექსანდრე ბატონიშვილი აქ არ ენდობოდა, ვერ ენდობოდა. თავის ძმებსაც კი ყველას ვერ ენდობოდა. აი ქეთევანი არის ერთ-ერთი ის ქალი, რომელსაც ენდობა ალექსანდრე ბატონიშვილი. ყავდათ ბორჩალოველი თათრები, ძალიან ერთგული თათრები, რომელთაც წერილებს ამდობდნენ და იმათ გადაჰქონდათ და გადმოჰქონდათ ეს წერილები. უშუალოდ ალექსანდრე ბატონიშვილთან კავშირი ჰქონდა ქეთევან ბატონიშვილს, მის დას. ქეთევანი ჩაბმული იყო ამ აჯანყებაში, ჩაბმული იყო მისი ვაჟი კონსტანტინე, ეს იოანე მუხრან ბატონის მეუღლეა ქეთევანი და ვაჟი კონსტანტინე. ისიც იღებს მონაწილეობას 4 წლის აჯანყებაში და ქეთევანის როლი არის იქ განუზომლად დიდი. რომ არა მეთაურები, რომ არა ბატონიშვილები, მარტო ხალხი, მარტო ადგილობრივი მოსახლეობა იმხელა მასშტაბებს ვერ იღებს ხოლმე, იოლად ახშობს მაშინ მტერი ამას, მაგრამ ის ბატონიშვილები სტრატეგიულად და იცოდნენ სტრატეგია ყველაფერი და იმან ძალიან ფართო მასშტაბი რომ მიიღო, რა თქმა უნდა, იმათი დამსახურება და ალექსანდრე ბატონიშვილთან, როგორც გითხარით, აგერ მიმოწერა ქეთევანს აქვს. დაიჭირეს ეს აჯანყებაც დაამარცხეს, რა თქმა უნდა, სისხლში ჩაახშვეს რუსებმა, იულონიც დაიჭირეს, ფარნაოზიც დაიჭირეს, ალექსანდრე ვერა ისევ, ალექსანდრე ისევ გაიქცა სპარსეთში იმ თავისი ერთგული თათრების მეოხებით და საქმე მიდგა ქეთევანს, რომ გამოძიება დაიწყეს, ვის ჰქონდა ალექსანდრესთან კავშირი და ვის და ქეთევანს ჰქონდა კავშირი და საქმე მიდგა ქეთევანზე და აღმოჩნდა დოკუმენტები ალექსანდრე ბატონიშვილის წერილები, რომელთაცო ქეთევანი ერთი თვის განმავლობაში, ეს ძალიან დიდი დრო იყო რა, ერთი თვის კი არა, რომ მიიღო, მაშინვე უნდა ეთქვა რუსებისთვის ეს და ერთი თვის განმავლობაში სახლში ქონდა, მალავდა, ესე იგი არაპირებდა რუსებისთვის თქმასო და მიიჩნიეს, რომ ქეთევანი არის ძალიან საშიში დამნაშავე, საშიშია საზოგადოებისთვის ასეთი ქალი, რომელსაც ალექსანდრე ბატონიშვილი ენდობა და ამის გამო იყო დაპატიმრებული და დასჯილი 804 წლის აჯანყებაში მონაწილეობის გამო. მერია რომ ქართველებმა მოიფიქრეს, რომ მოდი მოფიქრებულად შეთქმულება მოვაწყოთ ჯერ და ისე აჯანყება, რომ ეს სპონტანურად არ დაიწყოს, იმიტომ რომ ამას ვხედავთ, რომ ახშობს რუსეთი და 12 წელს კახეთში იმანაც ძალიან დიდი და ფართო მასშტაბი. ახმეტას გულისხმობ, ახმეტიდან წამოსული იქ იყო. ძალიან დიდი, სხვათა შორის მაშინ ძალიან ბევრი რამე დაიმალა, რა დოკუმენტებიც ახლა აღმოჩნდა და არის, რომ ძალიან დიდი ზარალი მიადგა რუსის ჯარს. ბევრი მოკლეს ქართველებმა, აი რამდენი უნდა მოკლა ესეთი რომ რუსს საჯობო და მაგრამ ძალიან დიდი მასშტაბი მიიღო ამან, თუმცა საბოლოოდ მაინც ქართველების დამარცხებით დამთავრდა, რუსეთმა მოახერხეს ამ აჯანყების ჩახშობას. აი იმ აჯანყების ჩასახშობად რუსებმა გაიწვიეს ეთნიკურად ქართველები რუსის სამსახურში, რუსის ჯარში ჩამდგარი ქართველები და რამდენადაც ჩვენ ვიცით, ვინც ჩვენ ვიცით, ყველა წინააღმდეგი იყო იმ აჯანყების ჩახშობაში, რომ მიეღო მონაწილეობა. ისეთებიც, რომლებიც ზოგადად რუსული ორიენტაციისა იყვნენ. ვახტანგ ორბელიანი რო ვახსენე დარეჯანის გადასახლებაში რომ მიიღო მონაწილეობა, თეკლას ქმარი. ის რუსული ორიენტაციის კაცი იყო. მას მიაჩნდა, რომ კახეთის აჯანყება უნდა ჩაეხშოთ რუსებს, აბა რა უნდა ექნათ, მაგრამ თვითონ მას რო უთხრეს, შენ წადიო რაღაცნაირად შეცბუნდა კაცი. როგორ მე ქართველი წავიდე და ქართველის წინააღმდეგ ვიბრძოლ. მაინც და მაინც ალექსანდრე ჭავჭავაძემ თქვა, მაინც და მაინც კახელმა კაცმა ხა კახელი რო არ მოკლა. ჩემ გარეშე რუსის ჯარს არ შეუძლია. ხო, ხელსაც კი ისვრიდნენ, მაგრამ ჯერ კი თუ მოკვდებიან ქართველები მოკვდნენ, რატომაც არა და ეს ხო მაინც არეულობის შემოტანაა, რომ ქართველი ქართველის, აი ნახეთ თუ არა ქართველი ქართველის წინააღმდეგ, ეგერ ნიკოლოზ ბარათაშვილის მამა მელიტონ ბარათაშვილი, არც ერთს არ უნდა წასვლა რეალურად. თუმცა არიან რუსული ორიენტაციისა და მიაჩნიათ, რომ აჯანყება უნდა ჩაახშოს რუსის ჯარმა, მაგრამ თვითონ არ უნდა რომ წავიდეს და მაშინ რუსებმა ასეთ ხერხს მიმართეს მზაკრულს ძალიან, სულ რამდენიმე ზარბაზანი ყავდათ და ის რამდენიმე ზარბაზანი ომში კი არ გაუშვეს, ვთქვათ, იმ აჯანყებულების წინააღმდეგ საბრძოლოდ, დააყენეს აი ამათ სახლებთან, ვინც უარს ამბობდა წასვლაზე და დაემუქრნენ აშკარად, რომ ამ ზარბაზნებს მოქმედებაში მოიყვანენ, ცოლშვილს გაუნადგურებდნენ, მოუკლავდნენ, ოჯახებს გაუნადგურებდნენ და შემსრულებლები იყვნენ ნამდვილად და იძულებული გახდნენ, რომ წასულიყვნენ და ეპიზოდი ვიცით ის რომ ვახტანგ ორბელიანი თეკლასთან, თავის მეუღლესთან შესულა, ფემძიმე და ამ დროს თეკლა და ორიოდე თვეში ბავშვს ელოდება და თეკლასთან შესულა და უთქვამს აი ასე ძალიან დაგონებულს, აი რა ვქნა არ ვიციო, როგორ მოვიქცე არ ვიციო, რა გაკაცი არის, მე იცი რა გულწრფელად ჯერა რომ რუსეთმა გადაგვარჩინა, მაგრამ ეხლა თვალნათლივ დაინახა რომ არ ყოფილა ეს გადამრჩენელი, რაღაც ძალიან დიდი ეს მზაკრობა მას არ ქონდა დანახული და ახლა მისთვის ძალიან თვალნათლივ არ თამაშობდა მანამდეც. და ახლაც არ თამაშობს, აი ესე გაოგნებული ეკითხება, რა ვქნა არ ვიცი, რა გავაკეთო არ ვიციო და თეკლა ეუბნება ეს ფემძიმე და უშიშარი ქალი. როგორ თუ რა გააკეთო არ იცი, არ იცი თუ რა უნდა გააკეთო. თქვენ ქართველები უნდა წახვიდეთ, აუცილებლად უნდა წახვიდეთ, ოღონდ კახელებს უნდა მივდგეთ გვერდით და რუსების წინააღმდეგ იბრძოლოთ. თეკლასთვის საკითხი არ დგას, რა უნდა გააკეთო, რა თქმა უნდა იბრძოლოთ ქართველებთან ერთად. ამის გამკეთებელი ვახტანგი არ იყო ცხადია, ვერ გააკეთებდა ასე მსოფლმხედველობის შეცვლა ერთ დღეში, გუშინ რუსების მხარეს იბრძოდა, დღეს კახელების მხარეს, ნუ არ შეუძლია ადამიანს ამის გაკეთება და წავიდა ვახტანგი, რა თქმა უნდა, რუსული მუნდირით და რუსის ჯარში საბრძოლად კახელების წინააღმდეგ, მაგრამ დაიბარა, რომ ერთადერთ გამოსავალს ვხედავ, მეტი გამოსავალი არა მაქვსო, თავს შევაკლავ იმას და ეს იქნება. ვერ, აი ცხოვრების გაგრძელების სხვა შანსი, საშუალება ვერ იპოვა, რუსების ერთგული ვეღარ იქნებოდა, იმიტომ რომ გულწრფელი იყო მანამდეც და საწინააღმდეგო და ასე საწინააღმდეგო პოზიციაზე გადმოსვლაც ასე ვერ შეძლო, ასე უცებ და მართლაც იმ ომში თავი შეაკლა, რა ნამდვილად ვიცით რომ ძალით შეაკლა, კი არ მოკვდა რაღაცა შემთხვევით, არამედ ძალით შეაკლა, გამოიწვია ერთ-ერთი გლეხი და აი ესე მოაკვლევინა იმ გლეხს. თავი და თავისი ცოდვები თუ შეიძლება იმისი გამოსყიდვა რაღაცნაირად ამით გამოსყიდა. შეეცადა ყოველ შემთხვევაში. შეეცადა რომ აი ასე გამოესყიდა, როცა დაინახა რუსეთის ეს სახე, მაგრამ მე აქ თეკლა მინდოდა მენახებინა თეკლა როგორია, რომ აი რაღაცა კი არა, მე მნიშვნელოვანია, ხო, თეკლა. რაც საშიშროება თეკლას ემუქრება იქ და მის ოჯახს ემუქრება. შენ ცოლშვილს რაც მოუვა, მერე რა აქ რა არის დასაფიქრებელი. ჩვენ სულ საქართველოს ჭირის სანაცვლო ვიყოთ, მთავარია საქართველომ გაიმარჯვოს ამ შემთხვევაში. ამიტომ თქვენ ქართველების მხარეზე უნდა დადგეთო და თეკლას ეს პოზიცია შემთხვევითი ცხადია არ ყოფილა, მოვიდა 1832 წელი. ეს არის მომზადებული შეთქმულება, ეს უკვე აჯანყებისთვის ემზადება, ეს უკვე არ არის სპონტანური აჯანყება, აქ მთელი საქართველო გაერთიანებულია, მთელი დასავლეთი, აფხაზეთი, იმერეთი, აღმოსავლეთი თავისთავად, ქართლი, კახეთი, ემისრები დაგზავნილია ყველგან, აქ ბირთვია, ეს ბირთვი ყველანაირად სამხედრო თვალსაზრისით, კულტურული თვალსაზრისით, მომზადება, ჟურნალი, საზღვარგარეთ აქვთ კავშირები, ევროპასთან კავშირი, რა თქმა უნდა გაქცეულ ალექსანდრე ბატონიშვილთან კავშირი, თასთან, შამილთან, ნუ ერთი სიტყვით არის ძალიან დიდი რაღაცა გრანდიოზული მზადებაა და იმ პირველ ღამეს რა გააკეთონ ეს იციან, თან იციან რომ მაინც და მაინც ის უნდა განაგრძონ, სადაც რუსეთმა შეწყვიტა, სიონში გამოცხადდა მანიფესტი, აი მაინც და მაინც სიონში უნდა გამოცხადდეს საქართველოს თავისუფლება, მეფე ვინ იქნება, რა წყობა იქნება, კონსტიტუციური მონარქია იქნება, მეფე აუცილებლად იქნება, რა აუცილებლად იქნება პარლამენტი, იმიტომ რომ მეფემ არ გადაწყვიტოს, ერთმა არ გადაწყვიტოს. ყველაფერი არის წინასწარ მზად. ყველაფერი. და ამ აჯანყებაში შეთქმულებაში იღებდნენ მონაწილეობას და თუ აჯანყებამდე მივიდოდა საქმე აჯანყებაში მონაწილეობა უნდა მიეღოთ ჯერთი სხვადასხვა ეროვნების წარმომადგენლებს, თვითონ საქართველოს მოქალაქეებს და წინა წელს პოლონეთში რომ ჩაახშეს რუსებმა მსგავსი აჯანყება, ეროვნული აჯანყება, ის პოლონელები იყვნენ აქ გადმოსახლებული. ეს პოლონელები იღებენ მონაწილეობას, უკრაინელები ასწავლიან თან რაღაცებს, რა თქმა უნდა, უკრაინელები იღებენ მონაწილეობას, ერთ სიტყვით სხვა ეროვნების ადამიანები იღებენ მონაწილეობას, ქალები იღებენ მონაწილეობას, სასულიერო პირები იღებენ მონაწილეობას. ფილადელფოს კიკნაძე ერთ-ერთი მეთაურია, ფაქტობრივად ერთ-ერთი მეთაური, დასჯილებში მეთაურებში არ წერია, მაგრამ აქტიგონიური მან შეადგინა, წესდება მან შეადგინა. ანუ არის ერთ-ერთი ესეთი ძალიან აქტიური წევრი ყოველ შემთხვევაში შეთქმულებისა ეს სასულიერო პირი და ძალიან ფართო მასშტაბი აქვს ამ აჯანყებას და მომავალ აჯანყებას და რა არის ნავარაუდები მეფედ უპირველესად ნავარაუდებია ქალი თამარი. საბოლოოდ მეფედ ნავარაუდები იყო ალექსანდრე ბატონიშვილი, სპარსეთიდან რომ ჩამოვიდოდა ეს ალექსანდრე ბატონიშვილი, ის იქნებოდა მეფე, თან ალექსანდრე ბატონიშვილის სახელი ბევრ რამეს ნიშნავდა. ცხოვრებიდან გამომდინარე, მის ცხოვრებიდან გამომდინარე, თავისუფლებასთან იყო მთლიანად გაიგივებული, მაგრამ სანამ ჩამოვიდოდა რაღაცა დღეები ხო დაჭირდებოდა იმ პირველ ღამეს, როცა დაამარცხებდნენ, რომ აჯანყება როცა მოხდებოდა, აი იმ პირველ ღამეს სიონში მეფედ გამოაცხადებდნენ თანრომელ ბატონიშვილს, თამარ ბატონიშვილს. სიმბოლურად უნდა ვთქვათ, რომ თამარ მეფე ყოლოდა მეორეჯერ და ის ხიდს ვდებდით იმასთან, თამარის ეპოქასთან ამით. თამარი აქტიური მონაწილე იყო შეთქმულების. თამარი არის შეთქმულების მეთაურის პეტერბურგში გადასახლებული ბატონიშვილის და დიმიტრი ბატონიშვილი და იულონიშვილები არიან ესენი და უბრალოდ თამარი თბილისში იყო და ამიტომ თამარი აქტიური მონაწილე იყო შეთქმულების. თამარი ამბობდა რომ აჯანყების დღეს აი შეიარაღებული ხალხი რომ უნდა გამოსულიყო 500 შეიარაღებულ ქალს მოედანზე თვითონ გამოიყვანდა საქართველოს. ქალს 500 ქალი იქნებოდა მარტო თამარის მეთაურობით გამოყვანილი. მამაკაცები და ჯარი კიდევ ცალკეა და სხვა საქმეა. 500-იც ცოტა არ არის მგონია ხო თბილისში რო აჯანყება რო იქნება 500 ქალი და ამ 500 ქალთან თამარს მოლაპარაკება ვიცის რომ ესე ხო არ არის რომ დღეს უთხრას და ის ქალი გამოვიდეს თავისით, არა, ის წინასწარ არის ყველაფერი დაგეგმილი და ანუ ესენი მონაწილეები არიან. ამ 500 ქალმა თოფის როლაც იცის და ხმალიც იცის, ყველაფერი იციან, ესე საბრძოლოდ ისე როგორ გამოვა თუ არ იცის იარაღის ხმარება და ერთ სიტყვით ეს ქალები ხო არიან და არიან ჩართულები. ეხლა სხვა ქალების შესახებაც არის ინფორმაცია, რომ ბევრი ქალი იღებდა მონაწილეობას. არა და დაკითხვის მასალებიდან ჩვენ ასე ბევრი კი რამდენიმე არის, მაგრამ თლად ისე ბევრიც არ ჩანს, ყოველ შემთხვევაში 500 არ არის ნამდვილად. მაგრამ ვიცით, რომ უფრო მეტი ქალი იღებდა მონაწილეობას, ვიდრე დაკითხეს და ვიდრე დასაჯეს და ვიდრე გადაასახლეს და საერთოდ რო დააპატიმრეს ესენი შეთქმულები, ისინი შეეცადნენ, რომ დაემალან, დაეფარათ ვისი დაფარვაც კი შეიძლება და პირველ რიგში ქალები და ბავშვები. ეს ბავშვები ეთქობა 15-16 ძალიან ახალგაზრდები იგულისხმებიან, ახლა მთლად უწყლოვან ბავშვებზე არ არის საუბარი. შეთქმულების მონაწილეები, მაგრამ მაინც ბავშვები, ვინ იცის გიმნაზიის მოსწავლეები ან რაღაც მათი ტოლები, უპირველესად ამათი დაფარვა ვცადეთო და ვისიც გამოუვიდათ და თან ისე გამოუვიდათ, რომ ჩვენც არ ვიცით დღეს ყველა. ვინ არიან ისინი, მაგრამ ყველა ვერ დაფარეს. ძალიან ზუდაც დაეფარათ თეკლას მონაწილეობა ამ შეთქმულებაში, მაგრამ ვერ დაფარეს, იმიტომ რომ ისევ და ისევ წერილი აღმოაჩინეს ალექსანდრე ბატონიშვილთან გაგზავნილი წერილი. თეკლას ხელით დაწერილი ეს წერილი და თეკლა ამბობს, რომ არა, თან ალექსანდრე მისი შვილი ამბობს, რომ მე დავწერეო, ის მაინც დაპატიმრებულია და დედა არ უნდა რომ დააპატიმრონ და არაო, დედა ჩემს არ დაუწერეო, მე დავწერეო, ალექსანდრე ამბობს, მაგრამ თეკლას ჰქონია საოცარი ხელი, სხვა იმ ხელით არავინ არ წერდა, რა ვთქვი, დიდი მსხვილი ასოებით წერდა. თან ბატონიშვილი იყო, ბავშვობიდან ასწავლიდნენ. ამ კალიგრაფიის გამო პატარა რო იყო მაშინ ერეკლე ეხუმრებოდა წერილებით, რომ ერთ-ორ წელში აქვს ეს ხუმრობა. წერა გისწავლიაო, მიხარია, მაგრამ ვერაფერი კი ვერ წამიკითხეო, მაგრამ არა უშავსო, მაინც გისწავლიო და კიდე რაღაცა დროის მერე კიდეც ახლა უმჯობესი იყო კიო მომეწონაო, მგონი უფრო ჩინურად გისწავლია ვიდრე ქართულად, მაგრამ მაინც და რაღაც ეს თავისებური ისეთი ხელი ქონია, რომ ეს წერილი წინ დაუნდეს უკვე ვეღარავინ ვეღარ გადათქვა, რომ ნამდვილად თეკლას დაწერილი იყო. თეკლა წერდა, უშუალოდ თეკლას ჰქონდა კავშირი ალექსანდრე ბატონიშვილთან და როდესაც მისმა შვილმა ალექსანდრე ორბელიანმა შეთქმულების მეთაურია ალექსანდრე ორბელიანი ერთ-ერთი, მერე ალექსანდრემ განაგრძო ეს მიმოწერა. იმან რომ ისწერა წერილი ალექსანდრე ბატონიშვილს შემოუთვლია, რომ მეო მამაშენი შვილს როგორ გენდო, ვახტანგ ორბელიანის შვილია რუსული ორიენტაციის. მამაშენი შვილს როგორ გენდო არ ვიციო, მაგრამ სხვა გზაც არა მაქვს და თუ რამეს ამ დაგვარს აპირებთო და კიო ისიც დაეთანხმა, რა თქმა უნდა და აი თეკლა ამ შეთქმულებაში არის არა მარტო აქტიური მონაწილე, მის ირგვლივ იკვრება ეს წრე თბილისში. მის ირგვლივაა შეკრებილი. მისი სამივე ვაჟი შეთქმულების მონაწილეა. ალექსანდრე მეთაურია, დიმიტრიც მონაწილეა და უმცროსი ვახტანგიც მონაწილეა. ამ დროს ცოლიანი ცოლშვილიანი ალექსანდრე იყო და მისი ცოლიც ეკატერინე ბარათაშვილიც მონაწილეობს შეთქმულებაში. რით მონაწილეობს და დროშები შეკერვა დაავალეს, ქართული დროშები, ეს ქართული ორდენები, ქართული წინასწარ აქვთ მომზადებული, რომ იმ დღეს სწორედ დროშების ფრიალით უნდა წავიდნენ სიონისკენ და ეს ქართული უნდა იყოს ყველაფერი, მაგრამ დროშა ვინ უნდა შეკეროს, ვინ უნდა მოქარგოს, ქალებმა უნდა გააკეთონ ეს და ეკატერინე ბარათაშვილი აშკარად არის ამ საქმეში ერთ-ერთი ქალია ყოველ შემთხვევაში, ვინც ამ დროშებს ამზადებს, კერავს და ამ საქართველოს თავისუფლებისათვის ემზადება. თეკლას რაც შეეხება, იმას გემთვით, რომ აი მის ირგვლივ არის, მის ოჯახშია ეს კრებები, მის ოჯახში ტარდება, თვითონაც მონაწილეა ამისა ყველაფრისა. უბრალოდ როცა დააპატიმრეს, თეკლაც შეეცადა რომ დაეფარა საკუთარი თავი, შვილებიც შეეცადნენ, სხვებიც შეეცადნენ, მაგრამ იქ მაინც იყო ისეთი დოკუმენტაცია, რომ მთლიანად ვერ დაფარეს. თეკლა საპატიმროში არ ყოლიათ, მაგრამ გადაასახლეს, გადასახლება კი მიუსაჯეს. გადაასახლეს და აი შვილებიც სამივენი გადასახლებული არიან, ორ შვილთან ერთად გადაასახლეს თეკლაც კალუგაში, ეს კი გაუკეთესო ცალკე არა შვილებთან ერთად, ეს მეთაური რომელიცაა ალექსანდრე, ის ამათთან ერთად არა, ის ცალკე და ორენბურგში სხვაგან არის გადასახლებული და შვილებს რომ გამოუტანეს გადასახლების განაჩენი, თეკლა შესულა ციხეში არ იყო, შინ იყო, შინაპატიმრობა ქონდა. მისცეს უფლება თეკლას, რომ ეს დაპატიმრებული შვილები მოანახულებინა და შვილები რო კრთიან მის წინაშე, ბატონიშვილი ყავთ დედა და ცოტა ერიდებათ, რომ შეაწუხეს ქალისთვის, არ არის ადვილი ასეთი რამის გადატანა და შვილები წინაშე თეკლა შესულა, ამაყად თავაწეული, რამ შეგეშინათო თქვა, მეო ერეკლე მეფის შვილი ვარ, მის მაგარ გულზე გაზრდილი, მეც მასავით, მაგრამ არაფრის არ მეშინიაო საქართველოსთვის, როცა თქვენ ისეთი საქმისთვის ხართ დაპატიმრებული და ისეთი საქმისთვის ნიხდით ამას, რომ ეს სამარცხვინო კი არ არის და შესაშინებელი კი არ არის. თუნდაც რომ დაედოთ მტვარ და თუნდაც რომ შეეწიროთ დედისთვის, შვილისთვის, დედა რო შვილს ამას ეტყვის, ადვილი არ არის შვილისთვის ამის თქმა და შვილის შეწირვა, საკუთარ თავის შეწირვა უფრო ადვილია ვიდრე შვილის შეწირვა, მაგრამ თეკლა ამაზეც მზად იყო, რომ შეეწიროთ საქართველოს, აქ რა არის ასეთი გასაკვირიო და მოუწონა შვილებს ეს აქციელი, არაფერიც საყვედური არ უთხრა არ დავზო, ისე ამაყად წელგამართული გამოვიდა საპატიმრო, ჩვენ სახლთან დაგვტოვა შვილები ამბობდნენ, გაგვამხნევა, ქეთევან დედოფლის მაგალითი მოგვიყვანა, რომ აი ქეთევანმა შესწირა თავი და ქალმა შესწირა და ქალმა თუ შესწირა თქვენ რა მოგივინდათ და აი ასე ამ გამხნევებას რა თქმა უნდა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ხოლმე მორალურ მხარდაჭერას ასეთ დროს დაპატიმრებული ადამიანისთვის და გადასახლებული ადამიანისთვის. თეკლას მალევე მისცეს უკან დაბრუნების ნებას, რამდენიმე თვეში მისცეს უკან დაბრუნების ნება, თუმცა არ დაბრუნებულა რამდენიმე თვეში ზამთარიაო და ვერ ჩამოვალო თქვა და ცოტა ხანი გაზაფხულამდე გაჩერდა კალუგაში და გაზაფხულზე დაბრუნდა. იქიდან წერილებს წერდა, რომ კი შევეჩვიო აქაურობას არა უშავსო, ერთი ყინვას ვერ შევეჩვიე და მეორე აქაურ ღვინოებსო, რაღაცა ეს არ მომწონსო, თორე სხვას ყველაფერს შევეჩვიო და დაბრუნდა მერე. ალექსანდრეს ჩამოსვლამდე. თეკლა შინ არის, ამ ბრძალთან აქვს არაჩვეულებრივი ურთიერთობა ეკატერინე ბარათაშვილთან, იმდენად კარგი ურთიერთობა, რომ როდესაც ალექსანდრე დაბრუნდა 40 წელს ის უკვე ჩამოსულია საქართველოში, ეკატერინე რაღაცა ავად დახვდა და კითხა რა იყო ეს ავადმყოფობა, რით იყო გამოწვეული, დიდხანს ფეხმოკეცილად ჯდომით. ალექსანდრემ კითხა რა იყო, რატო იჯექი დიდხანს ფეხმოკეცილად? დედა შენიო ბატონის შვილიო რომ თავის ჭკვიანურ საუბარს დაიწყებდა ხოლმე და ველაპარაკებოდა. კი მტკიოდა ფეხება როგორ უდგარიყავ, როგორ წასულიყავ. ასეთი ურთიერთობაც ჰქონდა, როგორც ადამიანიც აი ესეთი საუკეთესო ქალი იყო თეკლა. მონაწილეობას იღებდნენ ამ შეთქმულებაში სხვა ქალებიც, არა მარტო ეს ბატონიშვილები და ვთქვათ სამეფო ოჯახის ქალები. რუსეთი ხო შეეცადა რომ ყველაფერი ისე წარმოედგინა თითქოს სამეფო ოჯახია მარტო რუსეთის წინააღმდეგ, იმიტომ რომ თითქოს რაღაცა პრივილეგიები დაკარგეს საქართველოში და სხვა ხალხს უხარია და ხალხს უნდა ჩვენ ჩამოსვლო. არა, ხალხიც იღებს ამაში, ანუ დაბალი სოციალური. მანამდე ავტოკეფალია გაუქმებული ყველაფერი. ხო, მაგრამ ის ასე ამბობს, ესო თავადაზნაურთა შეთქმულება, რა თავადაზნაურთა შეთქმულება? აქ დაბალი სოციალური წრის წარმომადგენლებიც იღებენ მონაწილეობას, რაზმაძე იღებს მონაწილეობას, კიკნაძე იყოს მონაწილეობა, დოდაშვილი ბოლოს და ბოლოს მეთაურია შეთქმულების. ეს არ არის თავადაზნაურთა შეთქმულება. კი, ბევრნი არიან თავადები, მაგრამ ისეთები არიან, ვისაც განათლება აქვს, იცის, პოლიტიკაში ერკვევა, აი ასეთი ხალხია შეკრებილი და მათ შორის დაბალი სოციალური წრის წარმომადგენლებიც, მაგრამ რაც მთავარია, მთელი საქართველოა ფაქტობრივად მზად იმისთვის იდეოლოგიურად მომზადებული, რომ აჯანყებაში მიიღოს მონაწილეობა და აი ქალები მეთქი მარტო სამეფო სახლის ქალები კი არ არიან, სხვებიც არიან ამ ამბავში, ნუ ზოგი არისტოკრატი არის, რა თქმა უნდა, მაგალითად ელიზაბეთ ერისთავი, რომელიც აგრეთვე ერთ-ერთი მეთაურია აჯანყების, მისი და იღებს მონაწილეობას მელანია მელნიკოვს ყავდა ცოლად, მელანია მელნიკოვისა ასე არის ცნობილი. მელანია მელნიკოვისა იღებს ამაში მონაწილეობას, დასავსებით ბუნებრივია. სხვადასხვა ალექსანდრე ორბელიანმა მერე დაბრუნების მერე უკვე გადასახლებიდან რომ დაბრუნდა, ცისკარი გამოდიოდა ჟურნალი და ერთ-ერთი ინიციატორიც იყო და მეთაურის მისი მესვეური ცისკრის გამოცემისა, ალექსანდრე ორბელიანმა ცისკარში გამოაქვეყნა მისი მეგობრის და ამ შეთქმულთა ერთ-ერთი შეთქმულის სოლომონ რაზმაძის ლექსი, რომელიც მის საქაღალდეში ყოფილა. სოლომონი როცა თბილისში იყო, ის მერე სპარსეთში წავიდა პეტერბურგიდან, მაგრამ თბილისში გამოიარა და ისე თბილისში რომ დაწერა ეს ლექსი ალექსანდრე ორბელიანთან იყო შინ და ეს ლექსი გამოაქვეყნა. ეს ქვია დიანას მეჯლისი, ქალღმერთი და იმის მეჯლისზე შეკრებილი ვიღაცები, მაგრამ ვინ ზმებით ჩამოთვლილი არის 12 ქალის სახელი. ეს 12 ქალი არის შეთქმულების მონაწილე ქალები. ყველას იდენტიფიცირებას ვერ ვახდენთ, იმიტომ ყველა არ ვიცით ვინ არის, მაგრამ ზოგიერთისა კი ვხვდებით დაუშვათ ვინ შეიძლება იყოს იქ. კატინო ალექსანდრე ორბელიანის მეუღლე არის აუცილებლად, თეკლე, მანანა, ამათ ვხვდებით, მაგრამ რამდენიმე ისეთი სახელიც არის, რომ ზუსტად არ ვიცით, მაგრამ ზუსტად ის ვიცით, რომ ის 12-ვე ქალი არის შეთქმულების მონაწილე ქალი და თვითონ ალექსანდრე ორბელიანმა პიესა დაწერა, მხატვრული ნაწარმოები პიესა დავით აღმაშენებელზე, დავით აღმაშენებელმა როგორ გაათავისუფლა თბილისი და იქ პერსონაჟებად გამოიყვანა ქალებიც მამაკაცებთან ერთად, იარაღით მებრძოლებიც და წამქეზებლებიც. ის ქალებიც არიან უშუალოდ შეთქმულების მონაწილე ქალები, ხო? ყველას ესე ზუსტ იდენტიფიცირებას იქაც ვერ ვახდენთ, რომ კონკრეტულად ეს ქალი ეს არის, მაგრამ ნამდვილად ის ქალები არიან, უნდათ შენახვა სახელების, მაგრამ ნუ ვერ მოხდა. ხო, იმიტომ რომ რუსეთის პოლიტიკა ყოველთვის ეს იყო, არა მარტო ახშობდა იმ აჯანყებას და ვთქვათ მებრძოლ ადამიანს, არამედ მის სახელს აქრობდა საერთოდ და ამ შეთქმულების შემდეგ რუსეთმა აკრძალა შეთქმულების ხსენება ავადად. თუნდაც ამ იმიტომ რომ იცოდა რომ ის ანტიპიარი მაინც პიარია, ვიღაცა დაინტერესდება, ვიღაცა იკითხავს. ანუ თითქოს არაფერიც არ მომხდარა, საერთოდ არაფერი არ უნდა ცოდნო და მომავალ თაობას და ეს ალექსანდრე ორბელიანი იყო არის ერთადერთი ადამიანი, რომელიც 60-იანელებს უყვებოდა ამის შესახებ და სიმართლეს ეუბნებოდა, თორე 60-იანთა თაობა რომ მოვიდა. ილია აკაკის სხვები რო ჩამოვიდნენ პეტერბურგში, მათ არაფერი არ იცოდნენ 32 წელს და არ არის დიდი ხნის, მაგრამ დაბადებულები არ იყვნენ მაშინ და თვითონ უშუალოდ ამას არ შესწრებიან, არაფერიც არ იცოდნენ, იმიტომ რომ აკრძალულია ლაპარაკი ამაზე და არავინ არაფერს არ ლაპარაკობს. ყურმოკვით რო რაღაცა ქონდათ გაგონილი, ვიღაცა ხო უნდათ მთქმელი და მთქმელი ცოცხალი ბევრია ჯერ კიდევ, მაგრამ ხო გრიგოლ ორბელიანი არ ეტყვის ალექსანდრე, ისინი ჩადგნენ რუსეთის სამსახურში და ისინი არაფერსაც არ ეტყვიან და აი ალექსანდრე ორბელიანი იყო ის ერთადერთი ადამიანი, თეკლას ვაჟი, ის ერთადერთი ადამიანი, რომელიც უყვებოდა ამათ ყველაფერს სიმართლეს და მერე იცოდნენ კი აკაკიბაც იცოდა, ილიამაც იცოდა ამ შეთქმულების შესახებ, რაც კი ალექსანდრე ორბელიანმა იცოდა, მისი დისიდენტური საუბრების მონაწილეები, ეს ახალგაზრდებიც იყვნენ და ის კარგად გადაება ეს ხაზი და ეს ძაფები, თორე შეიძლება დიდ ხანსაც ვერ გაეგოთ დაუშვათ წარსულში რა ხდებოდა და მთელი ეს საუბარი იქითკენ მიმყავს, რომ ქალებს ჰქონდათ ძალიან დიდი როლი, არანაკლები როლი მამაკაცებზე, არანაკლები როლი ამ შეთქმულებაში. ისევ და ისევ იმას ვამბობ, რომ აი ეს პირველი ღამის განკარგულება რა უნდა გაეკეთებინათ, ეს რუსები როგორ უნდა მოეწვიათ, მოეკლათ, არ მოეკლათ, იარაღი ჩამოერთმიათ, რა აეღოთ, საწყობი როგორ უნდა აეღოთ და სხვა და სხვა. დაკითხვის მასალების მიხედვით თამარ ბატონიშვილის შედგენილია. ცოტა ძნელი წარმოსადგენია ქალის შედგენილი იყოს, იმიტომ რომ ისეთი დეტალებია კონკრეტულად სამხედრო თვალსაზრისით. ალბათ ელიზბარ ერისთავიც იყო ჩართული, ალბათ ვფიქრობ ალექსანდრე ორბელიანიც იქნებოდა ჩართული ამაში, მაგრამ უშუალოდ თამარ ბატონიშვილის ჩამოყალიბებულია, ქალის ჩამოყალიბებული არ არის გარჩევა ქალი და კალიგრაფიით დადასტურდა მერე რომ ეს თეკლა არ არის, ეს თეკლა არ არის, ეს თამარია და მეფედრო უნდათ ის ქალია და თამარის შედგენილი უნდა იყოს ეს გეგმა. საბოლოოდ ეტყობა მაინც მის ხელში გაიარა საბოლოოდ ყველაფერმა ამან და არ აქვს მეთქი მნიშვნელობა ამას ქალია თუ მამაკაცი. ქალი რომელიც ჩაბმული არის საქართველოს სამშობლო ყველასთვის ერთი. სამშობლო თავისუფლებისათვის უნდა იბრძოდეს ყველა ერთნაირად. რითიც შეუძლია, როგორც შეუძლია. ასეთია შეხედულება, ასეთია მიდრეკილება, ასეთია ესე ვთქვათ ხაზი გენერალური აღებული და ვხედავთ, რომ კიდეც ამართლებს ასეთი რამე, ესე რომ ქალი დაიმალოს, ქალი დაიფაროს, არ მიიღოს მონაწილეობა არაფერში, მისი საქმე არ არის, ასე არ არის ჩვენს წარსულში და ალბათ არ უნდა იყოს არც დღევანდელობაში და არც მომავალში. ესე ვხედავთ, რომ დღესაც ყვანან ასეთი მებრძოლი სულის ქალები და გვიხარია, რომ ასე არის. დიდი მადლობა ქალბატონო, საინტერესო საუბრისთვის.